გამარჯობა მეგობრებო. დღეს მოკლედ გადავწყვიტე ბოლოს და ბოლოს დავდო ვიდეო, სადაც თითქმის ყველაფერს, რაც კი ვიცით EDM-ის და close fight-ის შესახებ, გასწავლოთ. ძალიან რთული იქნება ამ ყველაფრის სწავლება, მაგრამ შეძლებს დაგვარათ, ვეცდები, რომ ყველაფერი ჩავსვა ამ ერთ ვიდეოში. მეგობრებო, მე სტრიმებზე ძალიან ბევრს ვასწავლი ჩემს მაყურებელს. იმისათვის, რომ ჩემი სტრიმები იხილოთ, უნდა გამოიწეროთ არხი და გააქტიუროთ აუცილებლად ზარის ღილაკი, რათა სტრიმის ჩართვის თანავე თქვენ მოგივიდეთ notification-ი, რომ სტრიმი ჩართულია. და მე, ანუ, განაპროსტავ თამაშობ. მაქვს სტრიმავ პრაკებს ზოგადად, თუ კლასიკებს სტრიმავ, კლასიკებში ძალიან ბევრ რაღაცას ვასწავლე. ნუ მოკლედ, მეგობრებო, არენანებს გამოიწეროთ არხი. ეხლა რაც შეეხება close fights. მოდით დავიწყოთ ჯერ joystick-იდან. ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე მთავარი არის joystick-ი, მეგობრებო. Joystick-ი არის ASI, მარცხნივასაც ხედავთ რო ტრიალებს. ყველამ უნდა დააყენოს joystick-ი იქ და იმ ზომაზე, რამდენიც სადაც ეხერხება ყველაზე კარგად. მე მეხერხება აქ. joystick-ის ზომა მოქვს 112. შეგიძლიათ ყველამ რა აწიოთ, დაწიოთ, მაგალითად ყველაზე ძლიერი ვინც არის, ყველაზე ძლიერი, ყველაზე პოპულარული და ყველაზე მეტი მოგება ვისაც აქვს სოფლიოში TDM-ში, არა ზოგადად PUBG-ში, მაგას თუ არ ვწდები, აი ეს ბოლომდე 6 წეული თუ არ ვწდები, არ მახსოვს უბრალოდ. მე მიყენია 112-ზე, მეგობრებო. შემდეგ, მეგობრებო, გაჩვენებთ რა არის ჩემს ემოთხზე მიმაგრებული ზოგადად: კომპენსატორი, ლაზერი, დიდი სტრაფი აბოიმა და სტოკი. შემდეგ გავიღოთ სკოპი. joystick-იდან დავიწყოთ, მეგობრებო. არასდროს close fight-ში არია რო AES სროლისას AES. AES. არ არის ეს სწორი. არც ეს. არც ეგ არ არის სწორი. სწორი არის AES. ამავდროულად შეგიძლიათ ჩაკუზებით აკეთოთ. აი ეს არის სწორი ფორმა, მეგობრებო. შემდეგ გაჩვენებთ ახლა ლაზერის განსხვავებას ვერტიკალთან. ესე იგი, დავიწყოთ, მეგობრებო, ვერტიკალიდან. დამრჩა 6 ტყვია. ახლა ლაზერი. დამრჩა 27 ტყვია. მიხვდით, განსხვავება ძალიან დიდი. ანუ ვერტიკალზე ტყვიებს გიფანტავს, როდესაც მესამე სახიდან ისვრი, ანუ აი აქედან სკოუპის გარეშე, როდესაც ისვრი. ტყვიებს გიფანტავს, როდესაც აყენებ ლაზერს. ტყვიებს არ გიფანტავს. ამიტომაც ძალიან ბევრს უყენია ლაზერი და არა ვერტიკალი close fight-ში. ესე იგი, შემდეგი, მეგობრებო, გაჩვენებთ რომელია არასწორი და რომელია სწორი. არასდროს არ გააკეთოთ ესე. ან ესე. არა. ერთ მხარეს არასდროს არ იაროთ, როდესაც ესვრით ადამიანს. მიდიხარ. ეხლა კი მოვიდა მანევრების დრო. სხვადასხვა ასპექტით გაჩვენეთ ახლა როგორ გააკეთოთ სწორად. აქედან, აი აქედან ნახე.
აქაც შეგიძლიათ ახვიდეთ მეგობრებო, აი აქე. აქ მოდიხართ. და ეს ხდებით. გამოწეულია აქ რაღაც. აქედან მორბიხარ, ამაზე ხტები და ადიხარ. და კაცსადგები ზემოთ. ძალიან მარტივი, ძალიან ძალიან მარტივია უბრალოდ. უყურეთ. ავე, ახვედი. ну баркас вер моклаут, მაგრამ ძალიან მაგარია მართლა. ოღონდ იმისათვის რომ აქ ახვიდე და არაძვრეს, აუცილებელია გაითვალისწინოთ ერთი რაღაცა. ახტომა აეს უნდა გქონდეთ და არა აეს აი. ეს ახტომა არ უნდა გქონდეთ. ეს გამორთეთ ვაფშე, გაწიეთ. დამალეთ აესე. უნდა გქონდეთ აეს ახტომა, მეგობრებო. და შეძლებთ ასვლას. მოდიხართ. აქ ხტებით, აქეთან ადიხართ. დაჩვენებთ ძალიან მაგარ რაღაცას ახლა უყურეთ მეგობრებო. როდესაც კაცი გელდება აი აქ. მარცხენა მხრიდან შუიდან აი ესე მორბიხართ და ეგრევე თავზე ახტებით და კლავთ. მაგრამ აქედან ვერ მიწვევით. აუცილებლად ნახეთ. აი ამისთან უნდა ახტეთ, აი ამ თეთრიდან. აი ესე. აქედან ვერ წვდება. უნდა ახტეთ აუცილებლად აი აქედან მეგობრებო. აქ კიდე შეგიძლიათ აი ესეთი რაღაც გაკეთოთ, აქ მოხვიდეთ ახლოს და აქედანაც ადის. ანუ ესე ძალიან მოსახერხებელი. როდესაც იქ გელოდებათ, არასდროს არ წახვიდეთ მარჯვნიდან, იმიტომ რომ მოგფლავს. წადით მარცხნიდან, აი ამ ქვიდან ახტით და ადგებით თავზე. ძალიან მარტივი. როდესაც მოწინააღმდეგე სტოვებთ ლოუს და კლაუს მოწინააღმდეგე. შეგიძლიათ ძალიან მალე გამოხვიდეთ და ფეხებში გაუტაროთ. აი აქ არის ადგილი, სადაც ფეხებში შეგიძლიათ გაუტაროთ მოწინააღმდეგეს. ეხლა გაჩვენებთ ძალიან მალე მეგობრებო. როდესაც აი ეს გალოუებს, აი ეს აქ ადით. ან ხო გახსოთ აქედან აი აქედან აქ მე რე აქ აი ეს მეგობრებო ანუ აქედან აქ მე რე აქ და აი ეს მარტივია ძალიან გაჩვენებთ კიდე მეგობრებო როდესაც გეკემპერებათ კაცი და გას აი აქ. აი აქ ატარებს. მაგრამ როდესაც აი ამაზე გახართ. მაშინ ხედავს კაცს ან. აი აქ როდესაც გახართ, აი აქ აი. ამ დროს ვერ წვდება, უნდა დადგეთ აი აქ აი. და აქედან წვდება. ანუ აუცილებელია რომ ამაზე ახვიდეთ. და შემდეგ უკვე აქედან ისროლოთ. თავზე გადახტომის თემა რა თესლი. და ბევრი გამიკეთე და ბევრი გაუმრავლებია მაგით. ეს ვიაბი. მოდი, კაი გადავიღოთ კიდე. დავიხიე, მოიჩი. როდესაც იცით რომ მაგალითად კაცი დგას. კაცი არის შუაში და მარჯვნიდან უნდა გამოგრაშოს ხმაგესმით. აკეთებთ ესეთ რაღაც. უბრალოდ თავზე ახტებით. გება აი აქ. და უნდა გაზრდოთ. აი ეს შეყარ, მაგრამ ნუ არის აქვს. აქ არის დასადგომი ესე მეგობრებო. expired.
თხოვნა არის ბარკას არ თქოს, არც იცის რა უნდა თქვა ახლა, მაგრამ ვიტყვი. ბარკას აქვს TikTok-ი, რომლის ლინკს დავტოვებ აღწერაში. ვისაც გაგისტორდება ბარკას უდოს მაგ ძალიან მაგარი მომენტები, გადადით უყურეთ, ყოველს თავს აგრძელებს ვაფშე. ასე რომ გამოიწერეთ ჩემი ახი, გამოიწერეთ ბარკას TikTok-ი, დაალაიქეთ ეს ვიდეო. ავიდეთ 5000 ლაიქზე, 5000 ლაიქზე. და გამოუშვებ შე, არა 5000 ცოტა, 10000 ლაიქზე, იმიტომ რომ ზართულია მეების გადაღება. 10000 ლაიქზე ავიდეთ, მეგობრებო, და გამოუშვებ შემდეგ ნაწილს. აი ეს ჩემი ფირმინული ფირმული ფინტი როვარი იქით აქეთ. დრიფტაობის. მოკლედ, მეგობრებო, მადლობა რომ იყავით ჩვენთან, ძალიან მიყვარხართ, გაკოცეთ, წავედით.